საღამშვიდობის ამერიკის ხმის ქართული რედაქცია და საზოგადოებრივი მაუწყებელი წარმოგიდგენთ ყოველკვირეულ სატელევიზიო პროექტ ვაშინგტონი დღეს. მე ია მეორმეშვილი ვარ და მომდევნო 15 წუთის განმავლობაში შემდეგ თემებს გაგაცნობთ. ქართული კულტურის ისტორია კონგრესის ბიბლიოთეკაში. როგორ მოუღარეს თავით 15,000 ქართულ ნიმუშს ამერიკაში? არის თუ არა ფული პოლიტიკის არტერია და როგორ ახერხებენ კანდიდატები წინა საარჩევნოდ ათობით მილიონი დოლარის მოზიდვას? რა პირობებში უწევთ ადამიანებს მუშაობა ჩინეთში და როგორ აპირებს ერთი ამერიკელი სცენარისტი კომპანია Apple-ის დახმარებით პრობლემის გადაჭრას? კონგრესის ბიბლიოთეკაში ათასობით ქართული წიგნი, უძველესი ხელნაწერი, ასობით ჟურნალ-გაზეთი და მუსიკალური დისკია დაცული. სულ ახლახანს კონგრესის ბიბლიოთეკას პირველად ემიგრანტულ მწერლობაზე შექმნილი საკუთარი წიგნები თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის ფილოლოგიურ მეცნიერებათა დოქტორმა რუსუ დანიშნიანიძემ გადასცა. კონგრესის ბიბლიოთეკამ პროფესორ ნიშნიანიძის ორტომეული საქართველოს სამანსაკეთ და სამანსიკეთ ბიბლიოთეკის სპეციალურ დარბაში განათავსა. უახლესი ქართული წიგნის ისტორია ამერიკის კონგრესის ბიბლიოთეკაში თითქმის იმდენივე წელს ითვლის რამდენსაც 90-იანი წლიდან დამოუკიდებლობა მოპოვებული საქართველო. საბჭოთა სისტემის რღვევამ საბჭოთა კავშირის ქვეყნებში გამოცემული ლიტერატურის ამერიკულ სივრცეში დამკვიდრებას ხელი თანდათან შეუწყო. ასეა ჩვენ შემთხვევაშიც. თანამედროვე ეპოქის პირველი ქართული წიგნი კონგრესის ბიბლიოთეკაში სწორედ ამ 20-ოდე წლის წინ ჩნდება. თუმცა უნიკალურ ხელნაწერებს 1624 წელს იტალიაში დაბეჭდილ ქართულ ამბანსა და მარმარილოს ყდაში ჩასმულ ვეფხის ტყაოსანს კონგრესის ბიბლიოთეკაში საპატიო ადგილი თავიდანვე ეკავა. ამჟამად 17 მილიონი დასახელების წიგნის ჩამონათვალში დაახლოებით 15,000 ქართულია. თუმცა სხვა ქვეყნის გამოცემების მსგავსად ქართული წიგნი პრეზენტაციებისა და კვირეულის მოწყობის თვალსაზრისით ვერ გამოირჩევა. It is more than a catalog but less than a discussion. ციგნის გამოფენების მოწყობაში ყოველთვის დიასპორები აქტიურობენ. ქართული დიასპორა კი ჯერ კიდევ ახალგაზრდაა და ახლა ძლიერდება. ყოველივე ეს ძველი ქართული გამოცემების მოძიებაშიც ხელს გვიშლის. მაგალითად ძალიან მინდა ჩვენს ბიბლიოთეკას შოთა რუსთაველის ვეფხისტყაოსნის მე-17 ან მე-20 გამოცემა ამშვენებდეს. საქართველოს საელჩოსა და კონგრესის ბიბლიოთეკის ერთობლივი გადაწყვეტილებით ქართული კულტურის პოპულარიზაციას კონგრესის ბიბლიოთეკაში ქართული მხატვრული ფილმების ჩვენება შეუწყობს ხელს. ისტორიულ, მუსიკალურ, რელიგიურ თუ სამეცნიერო ხასიათის თემებზე შედგენილი წიგნების ნუსხაში კი მე-20 საუკუნის ქართული მწერლობა და მეცნიერება არაა მასშტაბურად წარმოდგენილი და წირია. ამ თვალსაზრისით განსაკუთრებულ მნიშვნელობას იძენს ის ფაქტი, რომ სულ ახლახანს ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფილოლოგიურ მეცნიერებათა დოქტორმა, ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტის პროფესორმა რუსუ დანიშნიანიძემ, რომელიც ლიჰაის უნივერსიტეტის მოწვევით ამერიკის შეერთებულ შტატებში იმყოფებოდა, კონგრესის ბიბლიოთეკას ემიგრანტულ მწერლობაზე შექმნილი საკუთარი წიგნები გადასცა. ის წიგნები, რომელიც დღეს საჩუქრად გადმოვეცი კონგრესის ბიბლიოთეკას, მხოლოდ განსხვავებულ გეოგრაფიულ არეალს არ მოიცავს. ეს წიგნები ეხება ქართულ ეროვნულ მწერლობას და ემიგრანტულ მწერლობასაც. საზოგადოება ფრთხილად ეკიდება და ძალიან სწორადაც ფასეულობათა დაბრუნებას, ნამდვილი ისტორიის დაწერის თემებს. და ამ წიგნებში გნებავთ მე-20 საუკუნის ქართული ლიტერატურის ისტორიიდან, გნებავთ ორტომეული საქართველოს სამანსაკეთ და სამანსიკეთ, სწორედ აი ამ ნამდვილი ისტორიის აღდგენის სურვილია. თავის დროზე საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის პარიზ ლევილისა და ჰარვარდის არქივებზე მომუშავე პროფესორის ავტორობით შექმნილი წიგნები არამარტო ერთიანი ეროვნული მწერლობის საზიარო ფიქრითაა გაჯერებული, არამედ მასში არაერთი პრობლემა ახლებურად დასმული და გააზრებული. ეპოქის დამახასიათებელი ფოტოები, ხელნაწერები თუ ლიტერატურული ტექსტები პირველადაა გამოქვეყნებული. ამ წიგნებში არის არამხოლოდ უცნობი ავტორები და მათი უცნობი ლიტერატურული ტექსტები, ანალიზი, მსჯელობა მათზე. აქ არის უნიკალური ფოტოები, რომელიც გადაღებულია მსოფლიოს სხვადასხვა სახელმწიფოში. იქნება ეს თურქეთი, საფრანგეთი, სამხრეთ ამერიკა, ევროპის რომელიმე ქვეყანა და შესაბამისად ის ქმნის ერთ დიდ მთლიანობას. კონგრესის ბიბლიოთეკის გადაწყვეტილებით ქალბატონი ნიშნიანიძის ორტომეული საქართველო სამანსაკეთ და სამანსიკეთ ბიბლიოთეკის სპეციალურ დარბაზში განთავსდა. We are always grateful for books from Georgia and all over the world and ყოველთვის სასიხარულოა, რომ საქართველოსდან წიგნებს ვიღებთ, მაგრამ დღევანდელი შემთხვევა განსაკუთრებულია, რადგან ქალბატონი ნიშნიანიძის შემოწირულობა უნიკალური და უპრეცედენტოა. ამ წიგნების მეშვეობით ქართულ ემიგრანტულ მწერლობას ვეცნობთ.
საკუთარი წიგნების გარდა პროფესორმა ნიშნიანიძემ მისივე რედაქტორობით გამოცემული და დაბეჭდილი სხვა ავტორების წიგნებიც ჩამოიტანა. მათ შორისაა შიომ ღვიმელისა და კობა გურულის ლექსები, სერგი ჭილაიასა და როსტომ ჩხეიძის ბიოგრაფიული რომანები და რუსუდან დაუშვილის სამეცნიერო გამოკვლევა. აქვე აღნიშნავთ ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტთა და ახალგაზრდა მეცნიერთა მონაწილეობით მომზადებულ კრებულსაც. ვფიქრობთ, ეს წიგნები მასშტაბურ თვალსაზრის შეუქმნიან და მნიშვნელოვანი იქნება უცხოელი მკითხველებისა და მეცნიერებისათვის. რუსუდან წერეთელი, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. მომავალი 12 თვის მანძილზე მსოფლიოში აღრიცხული 650 მილიონი ზრდასრული ადამიანიდან 50 მილიონი სამუდამოდ შეიცვლის საცხოვრებელ ადგილს. ეს დასკვნა ორგანიზაცია გალოპმა საკუთარ კვლევაზე დაყნობით გააკეთა, რომელიც ცოტა ხნის წინ გამოქვეყნდა. გალოპი კვლევითი ორგანიზაცია, რომელსაც 27 ქვეყანაში 40 წარმომადგენლობა აქვს. მსოფლიო მიგრაციის კვლევასთან დაკავშირებით დღეს ნიუ-იორკის სტუდიაში ორგანიზაციის უფროსი მკვლევარი ქალბატონი ნელი ესიპოვა მოვიწვიეთ. Mrs. Esipova, thank you very much for being with us today. ქალბატონ ნელი, დიდი მადლობა ინტერვიუსთვის. თუ შეიძლება მიგრაციის კვლევის შესახებ გვითხარით? In 2006, 2006 წელს გალოპმა დაიწყო მსოფლიო გამოკითხვა, რომელიც 150 ქვეყანაში ერთდროულად მიმდინარეობდა. კვლევის დროს გამოვკითხეთ ამ ქვეყნების ზრდასრული მოსახლეობა, რაც საბოლოო ჯამში მსოფლიოს ზრდასრული მოსახლეობის 98% შეადგენს. ეს მხოლოდ მიგრაციის კვლევა არ იყო. ჩვენ ვეცადეთ გაგვერკვია, თუ როგორ აფასებს მსოფლიოს მოსახლეობა საკუთარ კეთილდღეობას, ელემენტარულ საცხოვრებელ პირობებს, უსაფრთხოებას, მართველობას და ჯანდაცვას. თქვენი კვლევის თანახმად 50 მილიონი ზრდასრული ადამიანი მომდევნო ერთი წლის განმავლობაში სამუდამოდ შეიცვლის საცხოვრებელ ადგილს. რა არის ამ მიგრირების ძირითადი მამოძრავებელი ფაქტორი? ჩვენი კვლევა აჩვენებს, რომ მსოფლიოში ზრდასრული მოსახლეობიდან 650 მილიონს მიგრაციის სურვილი აქვს. 50 მილიონი ამბობს, რომ მომდევნო 12 თვის მანძილზე ისინი სხვა ქვეყანაში გეგმავენ გადასვლას, ხოლო 19 მილიონს კი მოსამზადებელი ნაბიჯები უკვე გადადგმული აქვს. მიგრაციას რამდენიმე ძირითადი ფაქტორი იწვევს. მაგალითად, ახალგაზრდები უფრო აქტიურად ცდილობენ საზღვარგარეთ ცხოვრებას, ვიდრე შუახნის ადამიანები. ასევე დიდი მნიშვნელობა აქვს სოციალურ ქსელებს, ანუ იმას, თუ რამდენად ჰყავს ადამიანს ისეთი პირი უცხოეთში, ვისაც შეიძლება დააყრდნოს მიგრირების შემდეგ. დასაქმება კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია, ანუ ორჯერ უფრო მაღალია მიგრაციის ალბათობა იმ ადამიანის შემთხვევაში, რომელიც ან არ მუშაობს, ან მუშაობს, მაგრამ ვერ აღწევს სრულ პროფესიულ პოტენციალს და აქვს დაბალი ხელფასი. ვიცით მსოფლიოს რომელი კუთხიდან მოხდება მოსახლეობის ყველაზე მაღალი გადინება? ზუსტად ვიცით ის, რომ ემიგრანტობის მსურველი მოსახლეობის 70% მსოფლიოს 17 ქვეყანაში უნდა ცხოვრება. ემიგრანტების მიზიდვის მხრივ პირველ ადგილზე შეერთებული შტატებია. ამ 17 ქვეყანაში ასევე შედის კანადა, ევროკავშირის ქვეყნები, საფრანგეთი, იტალია, ბრიტანეთი, ესპანეთი. აზიის მიმართულებით მიგრირების შემთხვევაში ყველაზე პოპულარული საუდის არაბეთი, არაბეთის გაერთიანებული საამიროები, სინგაპური და რუსეთია. რა მდგომარეობაა მიმართულებით კავკასიაში? საქართველოში ზრდასრული მოსახლეობის 14% აცხადებს, რომ შესაძლებლობა რომ ჰქონდეს სხვა ქვეყანაში გადავიდო და საცხოვრებლად. ეს მონაცემი არ შეცვლილა უკანასკნელი რამდენიმე წლის განმავლობაში. აზერბაიჯანშიც მსგავსი მონაცემი დაფიქსირდა. იქ ზრდასრულების 11% სულს ქვეყნის შეცვლა. სომხეთში მაჩვენებელი ყველაზე მაღალია. აქ 29% სურს მიგრირება. ამის ერთ-ერთ მიზეზად შეიძლება სოციალური ქსელი დასახელდეს. განსხვავებული მდგომარეობაა მიგრირების ქვეყნების შერჩევის მიმართულებით. საქართველოში მიგრაციის მსურველებს შორის პირველ ადგილზე შეერთებული შტატები, მეორეზე იტალია, ხოლო მესამეზე რუსეთია. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს რუსეთთან დაძაბული ურთიერთობა აქვს, ყოველ მეათე ადამიანს, რომელსაც ემიგრაციაში წასვლა სურს, რუსეთში უნდა ცხოვრება. სომხებისთვის პირველ ადგილზე საფრანგეთია, რასაც რუსეთი და ამერიკა მოჰყვება. აზერბაიჯანელებისთვის კი თურქეთი, გერმანია და რუსეთი. საქართველოსთან დაკავშირებით კიდევ ერთი საინტერესო ფაქტი შემიძლია გითხრათ. გამოკითხულთა 14% სამუდამოდ სურს ქვეყნიდან გადასვლა, ხოლო თითქმის სამჯერმეც 32% კი დროებით, მხოლოდ სამუშაოდ უნდა ქვეყნიდან წასვლა. თქვენი აზრით, რა უნდა გააკეთონ ქვეყნებმა, ადგილობრივმა მთავრობებმა იმისთვის, რომ ქვეყნებიდან განათლებული მოსახლეობის გადინება შეამციროს?
რათქმა უნდა, კარგი სამსახურების შექმნა უმთავრესი ფაქტორია. ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებიდან საქართველოში, სომხეთსა და აზერბაიჯანში უმუშევრობის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ფიქსირდება. ერთი, რასაც საქართველო ბევრ ქვეყანაზე აქტიურად ცდილობს, არის ის, რომ ქვეყანას უნდა დაიბრუნოს ახალგაზრდები, რომლებიც საზღვარგარეთ ცხოვრობენ. Репатриациის მსურველებისთვის ქვეყანამ უნდა შექმნას ისეთი პირობები, რომ ემიგრანტები მიიზიდოს. ნათელი მომავლის იმედით უზრუნველყოს მათი უსაფრთხოება, დაანახოს მათ იმის პოტენცია, რომ რთული არ ექნება ეს პროცესები. Და რაც მთავარია, დაანახოს ისეთი ქვეყნის იმიჯი, რომლითაც უკან დაბრუნებული ადამიანი იამაყებს. ქალბატონელი, ჩვენ დრო ამოიწურა, დიდი მადლობა საინტერესო ინტერვიუსთვის. Ხშირად ამბობენ, რომ ფული პოლიტიკის არტერია. წელს საპრეზიდენტო საარჩევნო კამპანიისთვის მოზიდული თანხების უდიდესი ნაწილი ამერიკაში ეგრეთ წოდებულ სუპერ პაკებზე მოდის. ეს პოლიტიკური კომიტეტებია, რომლებიც ამა თუ იმ კონკრეტულ საპრეზიდენტო კანდიდატს უჭერენ მხარს. მათ ათასობით მილიონი დოლარი შეგროვება შეძლეს და შესაბამისად 2012 წლის საპრეზიდენტო არჩევნებზე მნიშვნელოვან გავლენას მოახდენენ. Mitt Romney's negative attack machine is back on full throttle. საპრეზიდენტო კამპანიაში დახარჯული ფულის ძირითადი ნაწილი კონკურენტების წინააღმდეგ რეკლამებში იხარჯება. ამის მაგალითი იყო რიკ სანტორუმის კამპანია, როდესაც მან მიტ რომნის შეუტია. უზენაეს სასამართლო შენობის წინ დემონსტრანტებმა 2 წლის წინ მიღებული გადაწყვეტილება გააკრიტიკეს. სასამართლოს დადგენილებით მდიდარ ადამიანებს, კორპორაციებს და პროფკავშირებს უფლება მიეცათ დახარჯონ განუსაზღვრელი რაოდენობის თანხები ნეგატიური პოლიტიკური რეკლამების დამზადებისთვის. ანაბელ პარკი ყავისმის მოძრაობის წევრია, რაც კონსერვატიული ჩაისმის მოძრაობის საპირისპირო გაერთიანებაა. It's like a fire sale. ეს გადაწყვეტილება პოლიტიკურ პროცესს კაზინოს დაამსგავსებს, სადაც ფსონებს მდიდარი ადამიანები აკეთებენ. ექსპერტების განცხადებით, რეკლამები ძირითადად ამომრჩევლის განწყობის შესაქმნელად კეთდება, თუმცა ბევრს ეს რეკლამა აღიზიანებს. ამ გადაწყვეტილების შემდეგ არჩევნების პროცესზე მდიდარი ჯგუფების გავლენა იგრძნობა. ამის შესახებ ორპარტიული პოლიტიკის კომიტეტის წევრი ჯონ პორტერი საუბრობს. Well, we certainly have seen. ნათლად ხედავთ უფრო მეტი დამოუკიდებელი ფულის მიმოქცევას, ფულის, რომელიც პირდაპირ არ კონტროლდება პოლიტიკური პარტიების მხრიდან და ფულის, რომლის ხარჯვაზეც ნაკლები ანგარიშვალდებულებაა. Газет Roll Call-ის ჟურნალისტი დევიდ დრაკერი ამბობს, რომ ფულის და პოლიტიკური კამპანიების ერთმანეთთან დაკავშირებით შედეგების პროგნოზირება მარტივდება. Money is like water in politics. ფული ეს პოლიტიკის წყალია, თუ კი წესებს გავაუქმებთ, წყალდიდობა მოხდება. თუ შევქმნით წესებს, ესეც წყლის დაგუბებას გამოიწვევს. ამდენად ეს მუდმივი წრეა. Is money speech? უზენაეს სასამართლოსთან შეკრებილ დემონსტრანტებს კი მიღებული გადაწყვეტილების გაუქმება სურთ, თუმცა ამის იმედი მათ ნაკლებად აქვთ. ლევან გრციაშვილი, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. კომპანია Apple-ის შესახებ ნიუ-იორკში დადგმულ სპექტაკლს Steve Jobs-ის აგონია და ექსტაზი უპრეცედენტო გამოხმაურება მოხდა. საზოგადოებრივი აზრი Apple-ის პროდუქციის მიმართ მნიშვნელოვნად შეიცვალა. ნიუ-იორკის ქუჩებში საპროტესტო აქციებიც კი მოეწყო. დრამატურგის და მსახიობის Mike Daze-ის გახმაურებული პიესის პოპულარობამ მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული კომპანია Apple აიძულა ჩინეთში განლაგებულ საწარმოებში სამუშაო პირობების შესწავლა დაეწყო. Because Steve Jobs was the master of the forced upgrade. მსახიობი და მწერალი Mike Daze ამბობს, რომ Steve Jobs-ის პერიოდის Apple-ის ყველა ნაწარმი მოსწონს. Daze-ის 2-საათიანი მონოლოგი ნიუ-იორკის ახალ სპექტაკლში მაყურებელს Apple-ის პროდუქციის დამზადებაზე მოუთხრობს. როცა მან Foxconn-ის საწარმოში აუტანელი მუშაობის პირობების და თვითმკვლელობის ფაქტების შესახებ შეიტყო, სასწრაფოდ ჩინეთში გაემგზავრა. თავი ბიზნესმენად წარმოადგინა და საწარმოს დათვალიერებისას თანამშრომლები გამოკითხა. Child labor rampant. არასრულწლოვანთა დასაქმება, დამნაშავეობა, 14-16 საათიანი სამუშაო დღე. იმდეს მუშაობენ, რომ გული მისდით, თანკვდებიან კიდეც. ტაივანური კომპანიები სამხრეთ ჩინეთში მილიონობით Apple-ის პროდუქტს ამზადებენ. მათი საწარმოები უზარმაზარია. ერთ-ერთ მათგანში 400,000 თანამშრომელია. Apple კომენტარზე უარს ამბობს. Foxconn-ის განცხადებაში კი ნათქვამია, რომ ისინი ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ თანამშრომლების ჯანდაცვა და უსაფრთხოება უმაღლეს სტანდარტებს შეესაბამებოდეს. წელს მათ ხელფასებიც გაზარდეს. Daze ამბობს, რომ Apple ზედმეტ ყურადღებას უთმობს პროდუქტის დახვეწილ ფორმას, მაგრამ მათი დამზადების პროცესს სრულ იგნორირებას უკეთებს. სპექტაკლს მედიაში დიდი გამოხმაურება მოჰყვა და საპროტესტო აქციებიც კი გამოიწვია. Apple-მა ეთიკური iPhone-ი უნდა დაამზადოს.
New York Times-ში გამოქვეყნებული მასალების შემდეგ Apple-ის სამართლიანი დასაქმების ასოციაციაში გაწევრიანდა, რომელიც სამუშაო პირობების სტანდარტებს აწესებს და შემდეგ საწარმოებს მონიტორინგს უწევს. Daisy's პიესა ყველასათვის უფასოა. ის უკვე 11-მა ქვეყანამ მოითხოვა, მაგრამ მათ შორის ჩინეთი ჯერ არ არის. მაია ქვარცხავა, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. დღესათვის სულ ეს იყო თქვენ უყურებდით ამერიკის ხმის ყოველკვირეულ გადაცემას ვაშინგტონი დღეს. ჩვენ მომავალ კვირამდე გემშვიდობებით. მანამდე კი თვალი გვადევნეთ ვებგვერდზე www.amerikisxma.com და გახსოვდეთ, რომ ამერიკის ხმა ინფორმაციის სანდო წყაროა.